საღამშვიდობისა ძვირფას ტელემაყურებლებო ტელეკომპანია Triality პირდაპირ ეთერში აგრძელებს მაუწყებლობას. ბოდის ვიხდით იმ ტექნიკური ხარვეზის გამო რაც ახლა მოგვივიდა. მინდა ცოტა მოგვიანებით მოგილოცოთ აღდგომის ბრწყინვალე დღესასწაული და დღეს ჩვენ განსაკუთრებული სტუმარი გვყავს ეთერში, იგი გახლავთ განსაკუთრებულ საქმეთა მინისტრის მოადგილე ქალბატონი ლალი მაროშკინი. საინტერესოა ეს პიროვნება იმით, რომ იგი მრავალპროფილიანი ადამიანი გახლავთ და მან როგორც იცით თქვენთვის კარგად არის ცნობილი ტელეჟურნალისტის წარმატებული კარიერა მიატოვა, შემდეგ საზოგადოებრივ სექტორში მოღვაწეობდა და ამის შემდეგ დღეს უკვე განსაკუთრებულ საქმეთა მინისტრის მოადგილე გახლავთ. მოგესალმებით ქალბატონი ლალი, დიდი მადლობა ჩვენთან სტუდიაში მობრძანებისთვის და დავიწყოთ საუბარი სწორედ იმ ასე ვთქვათ იმ კითხვით, რომელთაც მე ასე ვთქვათ წარვადგინე თქვენი თავი ჩვენ ტელემაყურებლის წინაშე. ცნობილია საზოგადოებისთვის რომ თქვენ ტელეწამყვანის კარიერა მიატოვეთ და საზოგადოებრივ ასე ვთქვათ სექტორში გადახვედით. რამ განაპირობა ეს არჩევანი და რას გვეტყოდით აი ამასთან დაკავშირებით? ვერ იპოვეთ იქ თქვენი ადგილი თუ აქეთ უფრო მეტის გაკეთების საშუალება იყო? პირველ რიგში მინდა მოგესალმოთ ჩვენს მაყურებელს, როგორც ის ბრწყინვალე დღესასწაულები, რომელიც იყო და გრძელდება დღესაც და ვუპასუხოთ თქვენ კითხვას. რაც შეეხება ჩემს ტელეკარიერას, ის საკმაოდ ადრე დაიწყო ინსტიტუტის მერე, ჟურნალისტიკის ფაკულტეტის მერე. იყო სწორედ ტელევიზია, იყო ძალიან საინტერესო საინფორმაციო გადაცემა, რომელსაც ერქვა ქვიშის საათი და სხვათა შორის ძალიან კარგი მოდელი იყო. მე არ შემიძლია არ ვახსენო მამუკა არეშიძე, რომელმაც შეკრიბა სწორედ ახალგაზრდები და ახალი სიტყვა ეთქმოდათ და ძალიან ბევრი საინტერესო საქმე გააკეთდა და ძალიან რთული პერიოდი იყო, ომის შემდგომი პერიოდი იყო, ყველაფრის ლაპარაკი არ შეიძლებოდა, საკმაოდ ბევრი პრობლემა ჰქონდა ამასთან დაკავშირებით, მაგრამ მე ვფიქრობ ძალიან კარგად გავარდვით თავი და თუ ვინმე დღეს არის ჟურნალისტიკაში, ეს სწორედ იმ სკოლის წარმომადგენლები არიან და ძალიან მიხარია ამდენ ნაცნობ სახეს რომ ხედავ. იცით, ყველაფერი კარგად იყო, მე მშვენი რომ ვნახე ჩემი ადგილი ტელევიზიაში, მაგრამ პირველი პრობლემა გაჩნდა მაშინ, როდესაც შეიცვალა ამ საინფორმაციო პროგრამის ხელმძღვანელობა და დადგა გვარის საკითხი, რომელიც ჩემთვის ძალიან მტკივნეული იყო. მტკივნეული იმიტომ, რომ ყოველთვის ვთვლი, რომ მე პირველ რიგში ქართველი ვარ, ქართულადაც წესებზე ვარ გაზრდილი და მე ვფიქრობ, არავის ნაკლები პატრიოტი არა ვარ საქართველოსთვის და იმის თქმა, რომ რუსული გვარის გამო უნდა დავტოვო ქართული საინფორმაციო, ჩემთვის ძალიან მტკივნეული იყო. ეს იყო ესეთი დეპრესიული ერთი წელი იყო, ერთი წელიც არ იყო ალბათ. როდესაც მე დავიწყე დისერტაციაში მუშაობა, გავაგრძელე უნივერსიტეტში მოღვაწეობა, დავიცავი დისერტაცია და სხვათა შორის ყოველთვის მინდა აღნიშნო, რომ ბედი მწყალობდა და არაჩვეულებრივ ხალხთან მიწევდა მუშაობა. მე ვესტნიკი იყო როგორც არა, მანამდე იყო მეორე არხის 5 წლიანი საინფორმაციო გამოშვება და იზაზე დარასელი რო არ ვახსენო არ შემიძლია, რომელმაც დამირეკა და ესეთი სიტყვებით მითხრა, გინდა სიდოროვა იყავი, გინდა ივანოვა, მოდი და იმუშავე. და ესე იყო ეს 5 წლიანი საინფორმაციო. შემდეგ ისევ შეიცვალა ხელმძღვანელობა და მე უკვე მომყავდა რუსული გადაცემა ვესტნიკი, მაგრამ იცით ეს გადაცემა მე ვფიქრობ ძალიან საინტერესო იყო, რაც მე ჩავერთე კონფლიქტებში მივხვდი, რომ ოსეთი და აფხაზეთი ძალიან აქტიურად უყურებდა ამ გადაცემას, თუნდაც იმიტომ რომ რუსულ ენაზე იყო და მე ახლა ვხვდები, რამდენი შეცდომა ჩვენ პრინციპში გვაქვს დაშვებული ამ გადაცემაში, იმიტომ რომ შეიძლება კარგად არ გვესმოდა ის პრობლემები, რომლებიც რეალურად არსებობენ და მე დღევანდელი გადასახედიდან უფრო კარგად მესმის ეს ყველაფერი, მაგრამ საჭირო იყო დროული იყო, კარგი იყო, მაგრამ იმის გამო, რომ 6 საათიანი იყო, მაინც პრობლემები იქნებოდა და მე ვფიქრობ, რომ სათქმელის თქმა 15 წუთში ძალიან ძნელია და მე მქონდა რაღაცა ჩემი მოთხოვნა, რომ ჯერ ერთი არ ყოფილიყო რუსული გადაცემა, აი რა თქმა უნდა კატეგორიულად მქონდა ეს მოთხოვნა, რომ მე ამოვწყდა ჩემი თავი რუსულ საინფორმაციოში და მინდოდა გაგრძელებო ქართულში. აქაც წავაწყდი იგივე პრობლემას და სხვათა შორის არა მხოლოდ ეთნიკური მომენტი იყო, მე ძალიან ისე ხმამაღლა გავილაშქრე იმ პლასტიკური ოპერაციების წინააღმდეგ, რომელსაც მიმართავენ ჩვენი წამყვანი ქალბატონები და გავილაშქრე და ხშირია ესეთი ბევრი მალავს, მე ვიცი რომ ბევრი არ ამბობს. არა, მე ვფიქრობ არც მალავენ და რაღაცა მიაჩნიათ, რომ რაღაც კარგია და რეკლამის საფრთხეც კი აჭრელებულია ჟურნალ-გაზეთები და მე ვფიქრობ ახალგაზრდა თაობა, რომელიც ჩვენ ვიყურებთ და ჩვენ მათთვის მაგალითი ვართ, ის ქალბატონები, რომლებიც ეთერში მუშაობენ, არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება იმ მასებზე იქონიო გავლენა, რომლებიც არიან 12, 13, 14 წლის ბავშვები და აი ამიტომ ეს მომენტი არსებობს. ბუნებრიობა ჯობია შენ ამას ამბობ რა, როგორც მე. რა თქმა უნდა, მე ვფიქრობ,
ბუნებრივად თუ რაღაც ახლა ასაკმა არ მოიტანა გარკვეულმა ასაკმა და თუ უკვე ეთერში არ უნდა იმუშაო და სახეს არ უნდა წარმოადგენდე და არ უნდა იყო რაღაცა მაგალითის და მიბაძვის და ეტალონი არ უნდა იყო მოსახლეობისთვის და მაყურებელისთვის, მაშინ რაც კიდე შეგიძლია ის გაუკეთო საკუთარ თავს. და ბოლოს მაინც იქ მივიდეთ, ხო, აი ეს პროტესტზე მაინტერესებს. პროტესტი იყო ამასთან დაკავშირებით, რომ მე ამებრძალა რუსული გვარი ქართულ საინფორმაციო პროგრამის წაყვანა და მე ჩავთვალე ამ. აი ამას ვინც ყვიტავდა ამ ყველაფერს. შეიძლება ამას? ეს იყო პირველი არხის ხელმძღვანელობის გადაწყვეტილება და ჩვენ საფრანგეთის შესაძლებლობა ჰქონდა მე და ბატონზე შემგელიას ამ თაობაზე, იმიტომ რომ რადიკალურად განსხვავებული აზრი მაქვს, მე მიმაჩნია ყველა ის საქართველოს შვილი, რომელიც სწავლობს ქართულს და მიაჩნია თავი ქართველად და ამ მიწა-წყალზე ცხოვრობს და მოქალაქეა საქართველოსი, პირიქით მწვანე შუქი უნდა არითოს და ყველგან გზა უნდა ჰქონდეს გახსნილი და აი ესეთი მე ხომ ვფიქრობ, რომ არა ეს პროტესტი ალბათ თქვათ მე დღეს არ ვიქნებოდი ამ სტატუსით, რომელთაც ვარ, იმიტომ რომ მე მივეჩვიე, როდესაც მე წინააღმდეგობა მხდება, ორჯერ უფრო დიდ გამეტებით ვიფრთხილ ხოლმე და აი ამ ბრძოლამ მოიტანა ის, რომ მე შევქმნი არასამთავრობო ორგანიზაცია, რომელიც სწორედ ეთნიკური უმცირესობების პრობლემებზე მუშაობდა და მე ვწმენთ, რომ ძალიან ბევრი ასეთი პრობლემა, იმიტომ რომ კომუნისტური რეჟიმის დროს სკოლებში იყო ჩადებული ესეთი ნელი მოქმედების ნაღმი. ანუ ის ხალხი, რომლებიც ამთავრებენ არაქართულ სკოლებს, პრაქტიკულად ვერ ფლობდნენ ენას. ვერ ფლობდნენ და ეს ოდესმე შექმნიდა პრობლემას და ეს პრობლემა შეიქმნა. და ამიტომ ვფიქრობ, ამ ხალხს სწორედ აი თქვენ როგორ მოახერხეთ, ლალი, თქვენ როგორ მოახერხეთ? ნუ ვიცი რომ აქ საქართველოში ძალიან დიდი ხნის განმავლობაში აქ გააკეთდა მთელი ასე ვთქვათ თქვენი წარმატებული კარიერა, მაგრამ აი ენობრივი იგივე ბარიერი რა ასე ვთქვათ. მე ვიცი რომ უამრავი რუსი თუნდაც აზერბაიჯანის სომეხი ცხოვრობს საქართველოში და მათ არიცი, ვერ მეტყველებენ ასე ვთქვათ ქართულად. აი თქვენ როგორ მოახერხეთ? პრობლემა ექნებათ და იცით რა არის, ჩემ ოჯახის ძალიან მწვავედ თითქოს ეს პრობლემა, იმიტომ რომ მამა არის პეტერბურგიდან, დედა არის სოჭიდან და ამიტომ გამართული ქართულით ვერც ერთი ვერ მეტყველებს, მაგრამ თქვენ მშობლები? ჩემი მშობლები, დიახ და მე გამიღიმა ბედმა, რომ მე მზრდიდა დედასთან ერთად მამინაცვალი თალეს შონია ალბათ. სწორედ ამ რეგიონისთვის კარგად არის ცნობილი ეს პიროვნება, რომელმაც ესე დაუსვა დედას საკითხი, რომ ეს ბავშვი უნდა იყოს ქართველი და ამიტომ აუცილებელი პირობაა ქართული სკოლის დამთავრება და მე ძალიან მადლობელი ვარ. გასაგებია, ჩვენ მაყურებელი გვირეკავს, პირველი ზარია, მივესალმებით ტელემაყურებელს, საღამომშვიდობისა, მოგესალმებით, გთხოვთ დასვათ, გისმენთ. საღამომშვიდობი, მოგესალმებით, ქალბატონო ლალი, თქვენი თაყვანისმცემელი ვარ, ძალიან დიდი პატივს გცემ და ერთი შეკითხვა მაქვს თქვენთან. მე რამდენადაც ვიცი, თქვენ მზადდებოდით სამაჩაბლოში, რადგან გორი და სამაჩაბლო ერთმანეთთან ძალიან ახლოს ვარ, დაინტერესებული ვარ ამ საკითხით და მე ვიცი, რომ თქვენ ძალიან თქვენი პატივისცემის გამო იქიდან რამოდენიმე თუ არ ვსდები პატიმარი? დიახ, გაათავისუფლეთ, თუ შეიძლება ამის შესახებ. დიდი მადლობა კითხვისთვის. დიდი მადლობა. დიდი მადლობა. ჩვენ ამ თემაზე ვაპირებთ საუბარს, მაგრამ ახლა მაყურებელმა დასვა კითხვა, მოდით ვისაუბროთ და შემდეგ დავუბრუნდეთ ისევ თქვენს კარიერას და თქვენს საქმიანობას. იცით, მე მინდა ვთქვა, რომ ძალიან ბევრმა არ იცის ჩვენი სამინისტრო, ვთქვათ, რა კუთხით მუშაობს. ეს არის მხოლოდ აფხაზეთი და მხოლოდ ოსეთი. ანუ ის ცხელი წერტილი, იქ სადაც დაიღვარა სისხლი და აი ჯერჯერობით ასეთი კონფლიქტურ ზონად ითვლება. ამიტომ, როდესაც მე მოვედი სამსახურში, პირველი რაც გავაკეთე, გავიცანი ისტორია, არა მხოლოდ ქართული მხრიდან დაწერილი, იმიტომ რომ აუცილებელია ორივე მხარის აზრი იცოდე და მაშინ გაითვალისწინებ და მაშინ მიხვდები თუ რა შეცდომებია ორივე მხარეს დაშვებული და იცით, როდესაც მე ჩავწვდი, მე ძალიან კარგად მივხვდი მოწინააღმდეგე ჩვენთვის აი რატომღაც ითვლება, რომ მე მესმის რომ კონფლიქტური რეგიონია და ვთქვათ, დღეს ბევრი პრობლემაა, მაგრამ არ შეიძლება არ გაიზიარო იმ ხალხის აზრი და თუნდაც არ დაგაინტერესოს ისტორიამ, რომლითაც ისინი ხელმძღვანელობენ დღესდღეობით და როდესაც ამ ყველაფერს გავიცანი, მე მივხვდი ერთ რამეს, რომ ჩვენი თაობა ამ ომისგან საკმაოდ შორს არის, იმიტომ რომ ჩვენ პრაქტიკულად არ გვახსოვს, ანუ იმ ასაკში ვიყავით, როდესაც არ გვახსოვს და ჩვენი ტკივილიც შეიძლება ნაკლებია. ამიტომ ჩვენ უფრო რეალურად შეგვიძლია ამ თემაზე ნაკლები ტკივილით ლაპარაკი და უფრო წინ გადადგმული ნაბიჯები გადაიდგას და ამიტომ პირველი ჩემი ქმედება რაც იყო, დავუკავშირდი ჟურნალისტებს
ცხინვალის რეგიონის ჟურნალისტებს და ჩამოვიყვანეთ თბილისში და ეს იყო ძალიან რთული პროცესი, იმიტომ რომ მათ არ იცოდნენ რა არის საქართველო, რა არის თბილისი, ძალიან ეშინოდათ აი ამ პირველი ნაბიჯის გადადგმის და მე ვფიქრობ, რომ მათი მხრიდანაც ეს საკმაოდ ისეთი ვაჟკაცური ნაბიჯი იყო, რომ გაბედეს, ჩამოვიდნენ და მე მიხარია, რომ ბევრი მათგანი დღეს უკვე ჩემი მეგობარია, ძალიან დეტალურად და კარგად გაშუქდა ეს ყველაფერი, რაც საქართველოში მოხდა, მათ გაიცნეს ჩვენი თაობის წარმომადგენლები, ის რომ ჩვენ ნამდვილად ომი არ გვინდა, ის რომ ჩვენ შვილები გვეზრდება და იმ შვილებმა ის არ უნდა ნახოთ, ჩვენმა მშობლებმა ნახეს და ძალიან დადებითი ტრის ხატის დამსხვრევის რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ასე ცხოვრება აღარ შეიძლება და მე ვფიქრობ ამ ახალ საუკუნეში კიდევ ომზე ლაპარაკი ნადრევი უკვე დაგვიანებულია და პირიქით აი სხვა ნაბიჯები უნდა გადაიდგეს. აი კონკრეტულად იმ ფაქტთან დაკავშირებით. კონკრეტულად ამ ფაქტთან, როდესაც ისინი დაბრუნდნენ და ეს კარგი რეცენზიები დაიწერა, მე მივიღე ესეთი დაპატიჟება, შეიძლება ითქვას, ბატონი კოკოიტისგან, ჩავედი ცხინვალში და ნამდვილად წამოვიყვანე ორი ქართველი პატიმარი და მე ვფიქრობ საახალწლო დღეებში ამაზე კარგს ვერაფერს ვერ გავაკეთებდი, როდესაც ორ მოქალაქეს დაუბრუნებდით საქართველოს და ეს აი ბატონი კოკოიტის ესეთი კეთილი განწყობა იყო და სურვილი იყო, რომ ისინი დაბრუნდნენ და მე ისინი წამოვიყვანეთ თბილისში და მე ვფიქრობ, თუ ეს ნაბიჯები გაგრძელდება, ახლა მიდის მუშაობა სწორედ იმაზე, რომ რამოდენიმე პატიმარი ოსეთის მხრიდან იყოს გამოშვებული, მაგრამ ძალიან რთულად მიდის, იმიტომ რომ ამას სამართლებრივი საფუძველი უნდა ქონდეს. მე მოვინახულე ქალთა კოლონიაში სულ ყველა ვინც არიან, ეს არის 14 პატიმარია და საკმაოდ რთულ პირობებში არიან, თუნდაც იმიტომ რომ თავისიანებთან კონტაქტი არ აქვს და ეს გზა საკმაოდ რთულია მათთვის. ცხინვალელი პატიმრები არიან და ყოველ შემთხვევაში მე ძალიან ვცდილობ, რომ აი შეწყალება იყოს და ერთი-ორი მაინც დაუბრუნდეს თავის სამშობლოს. გასაგებია, კიდევ ერთი ზარი გვაქვს ეთერში. მოგესალმებით საღამომშვიდობისა, გისმენთ. ძალიან აქტიურია დღეს მაყურებელი. საღამომშვიდობის ხალბატონებალი. ხელით მოგესალმებით. თქვენი თაყვანისმცემლები, პატივით, ძალიან დიდ პატივს გცემთ. ძალიან გვიყვარხართ სულ ყველას. სასიამოვნო იყო ის, რომ თქვენ გორის ეთერით გიხილეთ. და შეკითხვა მაქვს, მე რამდენადაც ვიცი, თქვენ ჯანდებოდით ფოკაში, დედათა მონასტერში, სწორედ. და ისიც ვიცი, რომ თქვენ ძალიან გვერდში დაგიდნენ გორელები. ძალიან. ხო. და მე მაინტერესებს, ვაპირებთ თუ არა კიდევ სადმე წასვლას, აი ამ მისიით. ეს ერთი ძალიან საუკეთესო ნაბიჯი იყო თქვენგან გადადგმული, იმიტომ რომ ესე ნაკლებად ვხვდებიან საერთოდ, რომ ესეთი მისია შეასრულონ ქალბატონებმა. მით უმეტეს და მაინტერესებს ახალ გორელებს, როდესაც წაბრძანებით სადმე აი ესეთი მისიით. დიდი მადლობა. ძალიან დიდი კიდევ მადლობა. ერთი შტრიხი, რაც მე სიმართლე გითხრა, არ ვიცოდი თუ ეს მონასტრებში და დადიოდი. კი, ეს იყო ოქტომბრის თვეში, ძალიან ესეთი აქცია იყო და სხვათა შორის ძალიან მეორე მნიშვნელოვან ფაქტს ერთოდა თან, როდესაც სამცხე ჯავახეთში გაჩნდა პრობლემები და იყო ლაპარაკი იმაზე, რომ გარკვეული სომხების ნაწილმა ითხოვა ავტონომია და ამაზე რო არ მოგვეხდინა რეაგირება, მე ვფიქრობ, არ შეიძლებოდა და სწორედ აი ამ მისით გავემგზავრეთ ახალციხეში, რომ შევხვდროდით სომხებს, რომლებმაც თქვეს, რომ ეს რუსეთის ტელევიზიით სრული მონტაჟი გავიდა და არ იყო ეს მოთხოვნა წაყენებული, ძალიან უხეშად იყო დამონტაჟებული მასალა და ამიტომ პრობლემა არ არის და სხვათა შორის თვითონ წამოყვნენ მერე ფოკის მონასტერში და უკვე ფოკის მონასტრის ფონზე მიცეს ჩვენ ტელევიზორს ინტერვიუ და მე კმაყოფილი ვარ, რომ აი ესე ჩაწყნარდა ეს ამბავი, იმიტომ რომ ისინი ძალიან შორს არიან, ვერ იღებენ პრესას. ამ შემთხვევაში რა სტატუსით იყავი შენ წასული? როგორც არასამთავრობო ორგანიზაცია და ჩვენ ჩავიტანეთ ის სურსათანოვაგე, რომელიც მე ვფიქრობ მათ მთელი ზამთარი ეყოფოდათ და იცით მე ჩემთვის გადაწყვეტილება მივიღე, რომ ყოველ ოქტომბრის თვეში აუცილებლად ჩავიდე, თუ აი ცოტა მაინც შესაძლებლობა იქნება და მე არ შემიძლია არ აღვნიშნო სწორედ ამ ხარის ძალიან აქტიური დახმარება, მით უმეტეს შიდა ქართლის გუბერნატორი არის არაჩვეულებრივი პიროვნება ბატონი დათო ქობლიანიძე, რომელიც ყველა წამოწყებაში გვერდში გვიდგას და მე ვფიქრობ, რაც უფრო მეტი გაკეთდება მთლიანი საქართველოს სახელით, ყოველთვის კარგი იქნება და არა გორელების დელეგაცია ეს ცალკე წამოყვეთ თქვენ? არა, ცალკე არ იყო, მაგრამ მოლაპარაკებული იყო მათთან ერთად, ფინანსური დახმარებაც იყო, კი არ შემიძლია ვთქვა, რომ არ იყო, იმიტომ რომ ძალიან დიდი რაოდენობის პროდუქტი იყო სწორედ ფოკაში გაგზავნილი და წელს იყო ერთ-ერთი ყველაზე უფრო სუსხიანი ზამთარი და ალბათ მათ საშუალებაც არ ექნებოდათ თქვათ პროდუქტი სხვაგან მოეციათ. კიდევ ერთი ზარი, მე არც კი გამომიცხადებია ტელეფონის ნომერი პირდაპირ ეთერში
პროცესში, მაგრამ ნუ ჩვენმა მაყურებელმა იცის ჩვენი ნომრები. მაინც შევახსენებთ მათთვის, ვისაც აქვს სურვილი და არის ჯერ კიდევ ჩვენი ტელეფონის ნომერი 713-31 ან 710-39 შეგიძლიათ აი ამ ტელეფონზე დაგვიკავშირდეთ. ახლა კი მოვუსმინოთ მაყურებელს, რომელიც გვიკავშირდება. მოგესალმებით, გისმენთ. გამარჯობათ. მოგესალმებით. კალბატონო ლარი. აი თქვენ წეგან ახსენეთ ისტორია. ესე იგი საქართველოს ისტორია თქვენ ძალიან კარგად გესმით და გიცით, ხო? თუ სადმე შეხვედრიათ, რომ საქართველოში ოსეთი არსებობდეს. ასეთ ლაპარაკს არ აქვს კარგი შედეგი არასოდეს. არც სამხრეთ ოსეთი არასოდეს არ ყოფილა. არც კოკოიტები ყოფილან და არც იქნებიან საქართველოს ტერიტორიაზე და არც იქნება საქართველოს ოსეთის რაღაც შემადგენელი ნაწილი. კარგი, დიდი მადლობა, გასაგებია თქვენი კითხვის შინაარსი, თუმცა ჩვენ გვინდა თუ არ გვინდა, მაინც დე ფაქტო ეს ხელისუფლება არსებობს და დე ფაქტო კოკოიტი არის პრეზიდენტი. რა თქმა უნდა, რეალობიდან უნდა გამოვიდეთ, ხო? 10 წელია გრძელდება კონფლიქტი ოსეთშიც, აფხაზეთშიც და ჯერჯერობით პრაქტიკულად არც ერთი ესეთი რეალური ნაბიჯი არ გადამდგარდა. რო არ თქვათ, რომ ეს პრობლემა არ არის, ხო, მაშინ რაღაც ესეთი პოზიცია უნდა დავიჭეროთ, რომ ვერ ვხედავთ სინამდვილეში რა ხდება და ისტორია როგორი წერებოდა და რა არის და როგორ არის, ყველაფერი გასაგებია და მე ვფიქრობ, ყველასთვის ნათელია ელემენტარულად, ვისაც რაღაც ელემენტარული განათლება მაინც აქვს მიღებული, მაგრამ იმის არ დანახვა დღეს რაც ხდება, ელემენტარულად ჩვენ ვერ ჩავჯარდ. ეს არის კონფლიქტური ზონა. რომ არა, შეიძლება მე არ გამოვრიცხავრო, იქ შეცდომები იყო დაშვებული ორივე მხრიდან, ორივე მხარეს მიუძღვის რაღაცა წვლილი და საკმაოდ ცუდი. და მე ვფიქრობ, რომ ჩვენი აი ახლა მთავარი ამოცანაა, რომ დადებითი ნაბიჯი პარტნიორობისკენ გადაიდგეს ნაბიჯები მეგობრობისკენ და გაერთიანებისკენ და მე არ შემიძლია არ აღვნიშნა სწორედ აი ამ მოძრაობაში სტუდენტების როლი. ესენი არიან სტუდენტური გაერთიანება სრულიად საქართველოს ყველა ინსტიტუტის, ყველა უმაღლესი სასწავლებლის და იცით მათ არ უნდათ არანაირი პოლიტიკური მოთხოვნა, არანაირი პოლიტიკურ ლოზუნგს არ აყენებენ, უბრალოდ უნდათ იცნობდნენ თავის მეგობრებს, რომლებიც სულ რაღაც რამოდენიმე კილომეტრის დაშორებით არიან და ამაზე მნიშვნელოვანი მე ვფიქრობ არაფერი არ ხდება და თუნდაც ის რომ ჩვენ ჩავდივართ თამარაშენში ფეხბურთის თამაშზე და თამარაშენში ჩასვლა ხდება ცხინვალის ცენტრალური ქუჩის გავლით და რამოდენიმე მანქანა სავსე ყმაწვილებით გადის და პრობლემა არ ექნება და არ ესვრიან და რაღაც კონფლიქტი არ ჩემთვის ამას უკვე აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა, იმიტომ რომ რამოდენიმე წლის წინ ესეც შეუძლებელი იყო და აი ესე ნაბიჯ თუ გაკეთდება ეს ყველაფერი უკეთესი იქნება და მე კიდე მინდა წინაზარს დაუბრუნდე რაც შეეხება კიდე რა იქნება. მე ვფიქრობ ძალიან მნიშვნელოვანია გალის რეგიონი ამ შემთხვევაში და მე ვაპირებ რამოდენიმე დღეს სწორედ გალში გამგზავრებას, სადაც შედარება არ შეიძლება ვთქვათ იგივე სამხრეთ თვითაღიარებულ სამხრეთ ოსეთის რეგიონთან და აფხაზეთთან. ურთულესი სიტუაცია. აი იქ აი რა უშლის მაგალითად შენ უკვე თქვენ აქტიურად ჩაებით აი ამ საქმიანობაში ვიცი და აი როგორ გამოინახავ ვთქვათ იგივე საერთო ენა დე ფაქტო ხელისუფლებასთან და რატო ვერ ნახულობს იგივე საქართველოს ხელისუფლება ვთქვათ არასამთავრობო ორგანიზაციები თქვენი სამინისტრო აი რა ბარიერები არსებობს რომ ვთქვათ სოხუმთან მოხდეს დაკავშირება და დალაპარაკება. იცით რა არის ჩვენი სამინისტრო დაკავშირებულიც არის და მუშაობს კიდევაც, მაგრამ ძალიან რთულია არასამთავრობო დადებითი შედეგები ნაკლებია. დადებითი ნაკლებია, თუნდაც ამ რკინიგზის ამბავმა ძალიან შეაფერხა ეს დადებითი პროცესი, თუმცა პრეზიდენტის და სოჭის მოლაპარაკების შედეგად მაინც არის გარკვეული მიღწევა იმ საკითხში, რომ თუ ეს რკინიგზა ბოლომდე გაგრძელდება და ერევნამდე იქნება, ამოისუნთქებს მთელი ეს ამიერკავკასიის ეს ხაზი და ძალიან მნიშვნელოვანი იქნება. რაც შეეხება აფხაზეთთან მიმართულებას, არსებობს ესეთი შლაინინგის პროცესი ეწოდება, სწორედ ახლა მეათეთ ჩატარდა, სადაც 7 წარმომადგენელი საქართველოსთან და აფხაზეთთან ხდება ერთმანეთს და ელაპარაკება და მე მინდა აღვნიშნო დადებითი ის რომ სწორედ სოჭაში მიღწეული ხელშეკრულების შემდეგ პირველად შლაინინგის პროცესი ჩატარდა ისე რომ არ დარჩა არც ერთი საკითხი რომელზეც ეს ორი მხარე ვერ შეთანხმდა. რა ხალხია აი შლაინინგის პროცესში? ეს არის დეპუტატები, სახელმწიფო მოღვაწეები, ჟურნალისტები და ეს 7 კაცია დაკომპლექტებული, ანუ ის ხალხი, რომელიც ხო შუამავალი არის, შუამავალი არიან ბრიტანელები, რომლებიც ამ კონფერენციის სახე არ აქვს, რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, დიალოგის სახე აქვს ამას ყველაფერს და იმართება
სრულად იზოლირებულ ტერიტორიაზე და ეს ერთ-ერთი ასეთი ფაქტორია, რომ ურთიერთობა შედგეს. ანუ 7 ადამიანი 7 დღე ვერ იცხოვრებს ისე, რომ არ დაეკონტაქტოს ერთმანეთს და სწორედ ამ კონტაქტით, ამ დიალოგით მოდის ის ყველაფერი, რაც უნდა მოვიდეს და რაც ძალიან, ასე რომ ვთქვათ, ჯანმრთელდება ამ ბოლო წლებში, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ წელს უფრო დაჩქარებულად უნდა წავიდეს პროცესები, იმიტომ რომ გარკვეული წინ გადადგმული ნაბიჯები რა თქმა უნდა არის. დიდი მადლობა. მინდა ისევ დავუბრუნდეთ ცოტა ჩვენ საკმაოდ დრო გვაქვს შენ კიდევ ეთერში და რა თქმა უნდა ცხინვალის საკითხებზე კიდევ ვისაუბრებთ, მაგრამ მე მინდა მაყურებელმა გაგიცნოს უფრო აი სხვა კუთხით, რასაც ქვია ლალი მარუშკინა, სპორტსმენი, რასაც ქვია ლალი მარუშკინა, ნუ ჟურნალისტის კარიერაზე ვისაუბრეთ. არასამთავრობო ორგანიზაცია ქონდა. აი შენ სპორტულ კარიერაზე, შენ სამეცნიერო მოღვაწეობაზე და რასაც ქვია საზოგადოებრივ მოღვაწეობაზე რამდენიმე სიტყვა. თითქოს ეს ყველაფერი ცალ-ცალკე არის, მაგრამ მე ამ ყველაფერს მაინც გაერთიანებულად ვხედავ. ის სპორტი ხა მე მოფარიკავე ვარ და მაინც ცივი არახთან პირდაპირ კავშირში ვარ, როდესაც მეუბნებიან არ გეშინია კონფლიქტურ რეგიონებში ჩასვლა. ეს შიში მე ბავშვობიდანვე რაღაცნაირად გამიქარწყდა, იმიტომ რომ როდესაც ადამიანს თავისი ძალა აქვს, ფიზიკური და შეუძლია თუნდაც კარგად ფლობს რომელიმე ძალისმიერ სპორტს, ან რაინდული სპორტია. ძალიან რაინდული სპორტია და ძალიან ბევრი ისეთ თვისებას გიყალიბებს, რომ შენი თავის იმედი უნდა გქონდეს. საერთოდ სპორტსა აქვს ეს მომენტი, როდესაც და მე ვფიქრობ, რომ ქალისთვის აუცილებლად ჩემი დილა იწყება კუსტვაზე ვარჯიშით, ეს ყოველ მიზეზს გარეშე ხდება და ამიტომ აი ამ რითმიდან არ მინდა ამოვარდნა და ეს ფიზიკური ჯანმრთელობა მე სულიერზეც რა თქმა უნდა კარგად მოქმედებს. გადავიდეთ ახლა არასამთავრობო ორგანიზაცია, რომელიც შენ ჩამოაყალიბე. ეს არასამთავრობო დღესაც არსებობს და მე ყველანაირად მინდა რომ დავეხმარო. მაგალითად, როდესაც ცხინვალში ყო ლაპარაკი იმაზე, რომ პანკისში დაუცველია ოსური სოფლები და ოსური მოსახლეობა მიდის და ტოვებს, ჩვენი სამინისტრო სწორედ ჩემ ყოფილ არასამთავრობო ორგანიზაციასთან ერთად, ასევე ქართულ ოსურ არასამთავრობო ორგანიზაცია იბერი თან ერთად და ქალბატონი აზა კოკოევა არის პედაგოგი ცხინვალის უნივერსიტეტში, მასთან ერთად და ცხინვალის წარმომადგენლებთან, სტუდენტებთან, ჟურნალისტებთან ერთად ჩვენ სწორედ ვიყავით პანკისში ჩასულები ამ ოსურ სოფლებში და რაც ყველაზე მნიშვნელოვანი იყო იქ დაფიქსირდა ის, რომ ეთნიკური ნიშნით არანაირი ჩაგვრა არ არის. ანუ თუ ვინმეს უჭირს ერთნაირად უჭირს ქართულსაც და ოსსაც, არა იმიტომ რომ ის ოსია და მეტად იჩაგრება ვიდრე ქართული. თავის თვალით ნახეთ ცხინვალის ძალიან მნიშვნელოვანი იყო. მე ვფიქრობ ეს აქცია და აი აქ რაც უფრო მეტი არასამთავრობო ჩაერთობა, უფრო საინტერესო იქნება, იმიტომ რომ ძალიან ხშირად სამინისტროს იმდენი შესაძლებლობა არ აქვს, იმდენი სკეტების, რაც არასამთავრობოებს აქვს. მე რესურსებსაც გულისხმობ ამ შემთხვევაში. გასაგებია. კიდევ ერთი ზარი ტელემაყურებელი გველოდება ხაზზე. საღამო მშვიდობისა, თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ, დასვით კითხვაზე. მოგესალმებით ორთავეს. ძალიან მოხარული ვარ ქალბატონო ლარი, რომ თქვენ ეკრანზე გიხვით ხედა. მე თქვენ სურათი კედელზე გაკრული და ძალიან რით დაისახურა ქალბატონო მის სურათი კედელზე. მე სარკეში წავიკითხე მაგისი სტატია და ძალიან მომეწონა მაგისი ცხოვრების სტილი და რიტმი. ახლა გასწრებთ ერთ კითხვას. აპირებთ თუ არა პარლამენტში კენჭესყრას? საინტერესო კითხვაა. მეც ვაპირებდი რა თქმა უნდა ამ კითხვის დასმას, გადაცემის დასასრულს. და მე ესეთი რაღაც მაშინ დავამატებ თქვენს კითხვას, რომ სატელეფონო ზარები მოწვევს, რომ ბევრი თაყვანისმცემელი ყავს. გორში ხო არ აპირებთ ის შემთხვევით კანდიდატურის დაყენებას? იცით რა არის, სიმართლე გითხრათ, ნამდვილად პრაქტიკულად ყველა პარტიიდან მაქვს შემოთავაზება, საკმაოდ ისეთი სოლიდური პარტიებიდან და ასე ვთქვათ, სოლიდურ ადგილას, მაგრამ მე ჯერ ვერ დავინახე ჩემი თავი სიმართლე გითხრათ აი ამ პარტიებში. ძალიან არ მომწონს აი ეს ტელედებატები, რაც იმართება და აი ეს ერთმანეთის ლაფის მოწყობა. მით უმეტეს ქართულ პოლიტიკაში გარჩევა ქალი კაცი არ იციან და ჩემთვის შეურაცხყოფელია ის, რაც ხდება ჩვენს ტელეეკრანებზე და მე ვერასოდეს ვერ მივიღებ ამგვარ დებატებში მონაწილეობას. ნამდვილად ვიცი, იმიტომ რომ იგივე ხდებოდა ქალაქის საკრებულოს წინაც. მე მქონდა რეალური საშუალება მიმეღო მონაწილეობა, მაგრამ რომ მივხვდი თუ რას უნდა შევეჭიდოთ და თუ ვინ იქნება ჩემი ოპონენტი და რა შეიძლება საერთოდ გააკადრონ და თქვან, იცით ძალიან ძნელია. მე ძალიან წდება გული, რომ ქართველმა ვაჟკაცებმა დაკარგეს აი მცნება, რაც არის ვაჟკაცობა, რაც არის რომ ცუც გეტყვიან ყოველ შემთხვევაში, გეწყინება მაინც და ღიმილით არ შეხვდები ამას ყველაფერს და მე თვითონ მოწმე ვარ ტელევიზიაში რამდენჯერ აი ეს ერთმანეთის პირისპირ მსვლელობი ოპონენტები
გამოსულან და მე ერთად დაულევიათ რესტორანში და სრულიად ნორმალურად ჩემთვის ეს აბსოლუტურად მიუღებელია. შეიძლება ხა მე რაღაც დიპლომატია მაკლია ამ თვალსაზრისით, თუმცა არ ვფიქრობ რომ ეს დიპლომატია ადამიანს ლაფიასხა თავზე და მე გახვიდე და ხელგადახულმა რესტორანში დალიო, იმიტომ რომ ქართული პოლიტიკა ძირითადად ესეა აწყობილი. ამიტომ მე ვერ ვხედავ ჩემ ადგილს ოპოზიციურ პარტიებში, იმიტომ რომ მე უნდა წავიდე იმ თანამდებობიდან, რომელსაც ვიკავებ, მე ძალიან დიდი მადლობელი ვარ, ვთქვათ, რომ მე ამ ადგილას მოვხდი და ვნახე, ჩემი თავი ვიპოვე და ძალიან მაინტერესებს ის ყველაფერი, რასაც ვაკეთებ და იმისთვის რომ აქედან წავიდე ოპოზიციურ პარტიაში, მაშინ რა თქმა უნდა გამოვიდე რაღაც ისეთ განცხადებებით, რომელიც ჩემთვის მიუღებელია და მე ამას ვერასოდეს ვერ გავახმოვანებ და მე ვფიქრობ, პარლამენტში ძირითადად დღესდღეობით მიდიან იმისთვის, რომ ან რაღაცა თავის ბიზნესს გაუფრთხილდნენ, ან სწორედ მოვიდნენ სახელმწიფო სტრუქტურებში და სათავეებში და მე უკვე ვარ ამ სახელმწიფო სტრუქტურაში და ესე იგი ჯერჯერობით ფიქრობ, მაინც არ არის გადაწყვეტილი. ჯერჯერობით ვფიქრობ, მე ერთადერთი რისი ძალიან დიდი სურვილიც მაქვს, თქვათ, ხელმძღვანელობდე ეთნიკური უმცირესობების კომიტეტს. აი ამ სურვილი ნამდვილად მაქვს, ძალიან სერიოზულად მოვკიდებდი ხელს, რომ ქართული ენა შეისწავლოს ყველა, ვინც საქართველოში ცხოვრობს და მათ პრობლემებზე, იმიტომ რომ ეს მე მტკივა, ნამდვილად, იმიტომ რომ მე მყავს ბევრი ნათესავი, მე მყავს ბევრი მეგობარი, რომელსაც დღეს რეალურად პრობლემა ექნება. საკმაოდ დიდი ხანია გველოდება კიდევ ერთი მაყურებელი, მოდი ვუსმინოთ. სამშვიდობისა გისმენთ, თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ. სამშვიდობის. დავარჩა. ქადულალი, მე ცოტა დავიბენი. ბატონმა გოგამ გამოაცხადა განსაკუთრებულ საქმეთა მინისტრი. მინისტრის მოადგილე. განსაკუთრებულ საქმეთა მინისტრი მალხაზია კაკაბაძე. მოადგილე. მე ვეღარ გავიგე, თქვენი არასამთავრობოა და მინისტრი გქვიეთ მაინც თუ ეს პარალელური სტრუქტურაა. ორი მინისტრი ხართ განსაკუთრებულ საქმეთა და ეს ერთი შეკითხვა. არა, ქალბატონო, ეს არის ჩემი შეცდომა, ალბათ მე ვერ მივაქცია ყურადღება, ლალი მარუშკინა გახლავთ განსაკუთრებულ საქმეთა მინისტრის მოადგილე. მოადგილე, განსაკუთრებულ. სხვათა შორის მეც დავიბენი გადაცემის დასაწყისში, იმიტომ რომ ტექნიკური ხარვეზი გქონდა და შეიძლება ამისთვის ბოდიშიც მოვიხადე. შეიძლება ჩემი შეცდომა იყო. კითხვა თუ გაქვს გასული. მეორე შეკითხვა. რადგან ესეთი კარგი ურთიერთობა გაქვს ქალბატონო ლალი, რაც მისასალმებელია, რა თქმა უნდა, ქობლიანიძესთან. ისეთი ისეთ რა იმას კი არ უსვამ ხას რომ აი რატომ ამდენი ყურადღება ბავშვებს, რატომ ამდენი ყურადღება ეკლესიას, რატომ არა მცირე ყურადღება მარტო ხელა პენსიონერებს. ყველა რეგიონშია გაკეთებული პენსიონერთა თავშესაფარი, ყოველ შემთხვევაში იყო. ამ ხელა რეგიონია შიდა ქართლი და ამდენი ასაკოვანი ადამიანია დარჩენილი მარტო ხელა. ну то შეგიძლიათ დავით ქობლიანიძეს თხოვოთ რომ გორში როგორმე რამენაირად გამოძებნოს სახსრები, კარგი ეკლესიები რო შენდება, მაგრამ ერთი თავშესაფარი ამ ტიპის გააკეთოს. გასაგებია, დიდი მადლობა პასუხი რეკლამის შემდეგ, ქალბატონო ლალი, ჩვენ ეთერში რეკლამის დროა, მოდით ნახოთ ერთად, შემდეგ გავაგრძელოთ საუბარი. ადგილობრივი თვითმმართველობის ორგანოების მუშაობის გამჭვირვალობა გაზრდის მათი მუშაობის ეფექტურობას. შენი მომავალი შენს ხელთაა. ჩვენ დავბრუნდით პირდაპირ ეთერში, ტელემაყურებელს შევახსენებ, რომ ჩვენი გადაცემის სტუმარი გახლავთ განსაკუთრებულ საქმეთა მინისტრის მოადგილე ლალი მარუშკინა. ჩვენ ტელეფონებია 713-31 ან 710-39, შეგიძლიათ დაგვიკავშირდეთ, დასვათ თქვენთვის სასურველი კითხვა და მეიღოთ პასუხი გადაცემაში რეგიონის სტუმარი. რაც შეეხება წინა ტელემაყურებლის კითხვას, იყო ასეთი,
თქვათ რატო არ ხდება თავშესაფრების მოწყობა, როცა ხდება იგივე ეკლესიების დახმარება და ასე შემდეგ. რა პასუხი შეიძლება იყოს ამასთან დაკავშირებით და თქვენ თუ რაღაცნაირად ცდილობთ აი სოციალური პრობლემების მოგვარებას თუნდაც ძალიან ბედნიერი ვიქნებოდი, რომ მე მქონდეს შესაძლებლობა სწორედ ეს პრობლემები მოვაგვარო. და მე იმიტომაც აღვნიშნე სწორედ არასამთავრობოების როლი, იმიტომ რომ როდესაც მე ვიყავი არასამთავრობოს თავმჯდომარე, გაცილებით უფრო მეტი საშუალება მქონდა სწორედ აი ამ მიმართულებით მე ვმუშავა და ეს სამინისტრო უკვე რა თქმა უნდა შეკვეცილია ამ მუშაობის სფეროში და იმიტომ ვახსენე არასამთავრობოები და ბატონი დათო, მე და ბატონი დათო ვართ ორივე SKK-ს წევრები, ეს არის შერეული საკონტროლო კომისია, რომელიც მუშაობს ქართულ პრობლემებზე და ამიტომ მე ვფიქრობ მაყურებელი დაგმაყოფილდება ამ. კარგით, კიდევ ერთი მაყურებლის ზარი. ძალიან აქტიურია დღეს მაყურებელი, მე ძალიან მიხარია რომ ჩვენ გადაცემას ამდენი მაყურებელი ყავს. გისმენთ პირდაპირ ეთერში ბრძანდებით დასვით კითხვა. ახლა დაარჩენები და შეიძლება პოლიტიკურ კონტექსტიდან ვისაუბროთ. თქვენ რა სიტყვით ოპოზიციურ პარტიების კონიუნქტურის შესახებ და თქვენი ხმა ისმის ძალიან ცუდად, თუ შეიძლება რომ გაიმეოროთ ოდნავ ხმალაღლა. ოპოზიციური პარტიების კონიუნქტურის შესახებ რა სიტყვით საბუთილება ახსოვს როგორც საბუთილება ახსოვს ოპოზიციური პარტიები. ოპოზიციურ პარტიების შეფასებასთან დაკავშირებით თქვენ აღნიშნეთ, რომ რაც ჩემ ადგილს ვერ ხედა ოპოზიციურ პარტიაში, მე ესე მომესმა ძალიან დიდ ბოდიშს ვუხდი ტელემაყურებლებს, თუ სუდად გავიგე. და რატო ვერ ხედავთ თქვენ თავს ოპოზიციურ პარტიაში? ვარსები ესეთ კითხვა. ოპოზიციურ რა შთაბეჭდილებები გაქვთ ოპოზიციურ პარტიებთან დაკავშირებით? ფაქტობრივად ვისაუბრეთ ჩვენ. ხო, პრინციპში ვისაუბროთ, მაგრამ მე შემიძლია ვთქვა, რომ ძალიან ბევრი დღეს ჩემი მეგობარიც არის ამ ოპოზიციურ პარტიებში. მე იგივე მიშა შემიძლია სააკაშვილი და სახელო რომელთანაც ერთად თანამშრომლობდით სხვაები, მაგრამ იცით ეს სტილი ჩემთვის არის მიუღებელი. ყველაფრის ოპონირება ჩემთვის ცოტათი მიუღებელია და ამიტომ ყოველ შემთხვევაში დღევანდელ ეტაპზე ასეა და მე რა ხარ უნდა დაგვავიწყდეს ვინ საიდან მოდის და მე ვფიქრობ მთელი ეს ოპოზიციაც მოდის სწორედ პოზიციიდან და ამიტომ ეს გადათამაშება ძალიან ხშირად ჩემთვის მიუღებელია. გასაგები. ქალბატონი მოდით დაუბრუნდეთ იმ საკითხსაც თქვია იგივე, იმიტომ რომ ჩვენთან თქვენთვის კარგად არის ცნობილი, რომ გორში დაახლოებით 11,000 დევნილია ამჟამად კომპაქტურად ჩასახლებული და ყველაზე მეტად მათ აი ეს საკითხები აინტერესებს, ამიტომ ვფიქრობ, უნდა დავაკმაყოფილოთ მათი ინტერესიც ამ მიმართებით. ვიცით რომ შეიქმნა სტუდენტური ჯგუფი, თქვენ გაგვით რა თქმა უნდა ისაუბრეთ ამასთან დაკავშირებით, მათ არ ამოძრავებთ არანაირი პოლიტიკური, ასე ვთქვათ, მიზნები არ აქვთ. აი რამდენად ხედავთ პერსპექტივას აი ამ ჯგუფის საქმიანობაში, ვიცი რომ აქტიურად ხართ ჩაბმული, მაგრამ რამდენად წამოვა თქვათ ოსური მხარე აი ამ ჩვენ ახალგაზრდებთან კონტაქტზე. თუ არის ამის წინაპირობა და ხომ არ არის უბრალოდ წყლის ნაყვა, ასე ვთქვათ, უშედეგო ხო არ იქნება მათი საქმიანობა? წამოსული არიან კონტაქტზე, შედგა რეალური კონტაქტი, ისინი შეხვდნენ უნივერსიტეტის რექტორს და ძალიან ისეთი ცხინვალის უნივერსიტეტის რექტორს მე რამდენადაც ვიცი, ისინი 2 დღის წინ იყვნენ ჩვენთან სამინისტროში მოსულები სტუდენტები და თქვენს რომ ძალიან ისეთი საფუძვლიანი ლაპარაკი შედგა და ისინი თანახმა არიან, რომ რამოდენიმე სტუდენტი გამოუშვან თბილისში და ჩვენმა სტუდენტებმა თქვენს რომ ერთადერთი ჩვენ რაც გვინდა რომ ვანახოთ საქართველოს, მოინახულონ ჩვენი ძეგლები, მით უმეტეს რელიგია ერთია, შემდეგ თუნდაც სადღაც დასხდნენ ერთად ისაუბრონ და აი ამ ეს მეგობრული ნაბიჯები გადაიდგეს და იცით მე არ შემიძლია არ ვთქვა და გულის ტკივილი არ გამოვხატო სწორედ ელტოლთა საკითხთან დაკავშირებით, იმიტომ რომ მე მათთან მაქვს ძალიან ხშირი კონტაქტი და იცით ისინი ამბობენ რომ რა გამოვიდა, ესე იგი თქვენ ეძებთ ერთმანეთთან დიალოგს სახელმწიფო სტრუქტურები და ჩვენ გამოვდივართ აი ეს ხიდჩატეხილ მდგომარეობაში და ჩვენ საერთოდ უგულებელყოფილია ჩვენი ფაქტორი და ძალიან რთულია ამაზე პასუხის გაცემა, სიმართლე გითხრათ, მეც არ ვიცი ხოლმე როგორ დავაწყნარო ეს ხალხი რა შეიძლება რომ ვუთხრათ, იმიტომ რომ ჩაერთო ახალი თაობა, სრულიად განსხვავებული ფენა და აი ეს
მოქცეულები, ის ხალხი, რომელსაც სახლები დარჩათ, გულის ტკივილი დარჩათ, სადღაც აი ცალკე არიან მოქცეულები და მე ძალიან გული მტკივა და მე ვფიქრობ, რომ პირველ სწორედ ამ ხალხიდან უნდა დაიწყოს, ამ ხალხის ნაბიჯების გადატყვით უნდა დაიწყოს აი ეს დარეგულირების თუნდაც პროცესი. იმ სტუდენტურ ჯგუფებში შეიძლება იგივე ცხინვალელი ახალგაზრდები ესეც არის, სწორედ ამ სტუდენტურ ჯგუფებში არიან და იქნება აი ხმამაღალი ლოზუნგების და ხმამაღალი რაღაც ქმედებების გარეშე და ჩვენ ახლა მე როგორც ყოფილი ჟურნალისტი და თქვენ როგორც მოქმედი, აი თუნდაც ჩვენი ჩარების გარეშე რომ მოხდეს, იმიტომ რომ ძალიან ხშირად მომხდარა რაღაც დადებითია, კარგია და ისე შუქდება, რომ აი ეს იწვევს გარკვეულ გაღიზიანებას. რაც თავარია, ხა ემოციებზე არ უნდა იყოს აყოლილი, შურისძიება უნდა ამოვარდეს საერთოდ, როგორც ეს ფაქტორი და შურის მაძიებლები არ უნდა ვიყოთ. ეს მე შეიძლება ზარი გაისმეს და მითხრან, რომ შენ ადვილად შეგიძლია ამაზე ლაპარაკი, შვილი ყავს დაკარგული, მაგრამ იცით სხვანაირად არ გამოვა, ძალიან რთულია, ძალიან მძიმეა და ძალიან დიდი სიმწარეა, მაგრამ კიდევ ერთი თაობა რომ დავკარგოთ, ჩვენ საერთოდ დავკარგავთ ყველაფერს. ჩვენ უფლება აღარ გვაქვს აი ამ თაობების დაკარგვის. კიდევ ერთი მაყურებლის ზარი პირდაპირ ეთერში. მოგესალმებით, საღამოშვიდობისა პირდაპირ ეთერში ხართ, დასვით კითხვა. ალო, დიახ, ისმენთ. გამოდიოთ მოგესალმებით, ქალბატონ ლალისთანა გვაქვს ერთი კი შეხვედრა. ბატონო. ქალბატონ ლალი, პედაგოგი ვარ, გორის რაიონიდან. მაპატიეთ, მაგრამ ხელფასის საკითხზე მინდა დაგელაპარაკოთ. ვერ გავიგეთ? ხელფასის საკითხზე მინდა დაგელაპარაკოთ, იმიტომ რომ მთელ გორის რაიონში ერთადერთი ჩვენი რეგიონია ზეგდულეთის, სადაც 4 თვის დავალიანება გასული წლის სექტემბერი, ოქტომბერი, ნოემბერი, დეკემბერი. არცად არცეთ სოფელში არ არის ასეთი დავალიანება. მხოლოდ ზეგდულეთში. თვითონ გუშუამდგომლოთ ადგილობრივ ხელისუფლებასთან, ან თუნდაც ადმე მაღალ ინსტანციაში რაიმის სახსარი გამოინახოს, რომ ეს 4 თვის დავალიანება როგორმე აღმოიფხვრას. გასაგებია, დიდი მადლობა, ქალბატონო. მე უბრალოდ შეგახსენებთ, რომ ლალი მაროშკინას ფუნქცია ნამდვილად არ არის ხელფასებისა და პენსიების დარიგება, მაგრამ მე სწორად გავიგე თქვენი ეს ზარი, თუ ხმა მიგიწვდებათ, რომ შეახსენოთ, რომ არსებობს ესეთი პრობლემა, იგივე ცენტრში, სამინისტროში, თქვენი კოლეგა სამინისტრო, მაინც ფინანსთა სამინისტროში და აი ეს თხოვნა იყო ალბათ მაყურებს სოფელი ზეგდულები. მე იმედი მაქვს. იცით რა არის, მე კიდე შემიძლია ვთქვა, რომ ის 2 მილიონი ნახევარი ევრო, რომელიც გამოყოფილია სწორედ შერეულ საკონტროლო კომისიამ უნდა გადაწყვეტოს აი სარეაბილიტაციო სამუშაოებზე, ჩვენი სამინისტრო ყოველთვის ამბობს, რომ მოცული უნდა იყოს მაქსიმალურად აი ეს გურის რეგიონი, ის გზები უნდა გაკეთდეს, ალბათ ძალიან კარგი იქნება თუ ხელფასებზეც იქნება გადანაწილებული, მაგრამ რეალურად შეიძლება ეს მოხმარდეს და ფინანსთა სამინისტროსთან ჩვენ ყოველთვის გვაქვს ურთიერთობა აი ამ განხრით, რომ როგორც კი დაიწყება სარეაბილიტაციო სამუშაოები პირველ რიგში სწორედ გური და გორის რაიონი იყოს ჩართული ამაში და კიდევ ერთი ზარი. მე უამრავი კითხვა მაქვს დასასმელი, მაგრამ არ მაცლია. ძალიან სასიამოვნოა გისმენთ პირდაპირ ეთერში ხარ დასვით კითხვა. თქვენი ხმა არის მის უნდა ხოლმე. გისმენთ გვესმის თქვენ. მოგესალმებით. და მინდა ერთი სამხელეთი მამაკაც გავცე პასუხი, რომელიც შეტუხებულია სამხრეთ ოსეთიდან ასეთი განმარტებებით. ძალიან ცუდად გვესმის თქვენი ხმა, ძალიან ხმადაბლა, ქალბატონო. იქნებ ბაბა ჩვენს ოპერატორს ხო იქნებ ცოტა მოუმატოს ხმას და ხელახლა თუ შეიძლება დასვით კითხვა. თავიდან დარეკავსო როგორც მითხეს. კარგით, გავაგზავნებთ საუბარს თქვენ ზარს დაველოდებით აუცილებლად. მე მაინტერესებს რა, ეს სტუდენტური ჯგუფი, მაინც ამ თემასთან მინდა ვიტრიალო, იყო ქურთაში თამარაშენში ჩასული, შეხვედრა გაიმართა, არაერთხელ გორში, ბაკურიანში მოეწყო შეხვედრები. მაინტერესებს რა დაფინანსებით, რა წყაროებით არსებობენ ეს ჯგუფი და თუ არის შესაბამისი წყაროები, რომ თქვა შემდგომში მათ გააგრძელოს საქმე. ეს წყაროებია სწორედ ინსტიტუტების და უნივერსიტეტის, აი მე როგორც ამიხსნეს სტიპენდიები და ფონდს ქმნიან ხოლმე თვითონ სტუდენტები და ძალიან მნიშვნელოვანია რომ დღევანდელი ახალგაზრდობა საერთოდ ფიქრობს ამაზე, რომ თუნდაც მოიკლოს ეს 5 ლარი და აი ეს დანაზოგებით გაკეთდეს აი ეს მოგზაურობები ჯერჯერობით ცხინვალის. ეს ბიუჯეტიდან არ გადის ეს და? ბიუჯეტიდან არ გადის, არა. შიდა საუნივერსიტეტო და საინსტიტუტო მე ვიცი რომ ორი გუბერნატორი კიდე და ძალიან დაეხმარა
ბატონი თემურ შაშიაშვილი და ბატონი დაათო ქობლიანიძე, როდესაც მათ მოაწყეს ეს სემინარი ბაკურიანში და ძალიან მნიშვნელოვანი იყო, იმიტომ რომ მათ უნდათ ასე შემიძლია თქვა პირებზე დროშებით შევიდეთ ცხინვალში. სანამ ავუხსენით რომ დღესდღეობით ეს ყველაფერი არარეალურია, არასმოდათ უბრალოდ ერას ველაპარაკებით და ძალიან კარგია რომ ეს ყველაფერი ტარდება და ძალიან კარგია რომ ამ ორმა გუბერნატორმა ითავა სწორედ თავის თავზე ამის დაფინანსებაც და აღება და თუ ეს ახალგაზრდები ვერაფერს ვერ გააკეთებენ, მე რწმუნებთ რომ ჩვენ უფრო გაგვიჭირდება შემდგომ მუშაობა. დიდი მადლობა. კიდევ ერთი ზარი, იმედი მაქვს იგივე ქალბატონი იქნება. გისმენთ თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ. ალო? დიახ. მოგესალმებით ქალბატონო ლალი, ბატონო გოგა. დიდი მადლობა. მივესალმებით თქვენ ჩამოსვლას გულში და დიდი იმედით შევყურებთ. ერთი თხოვნა მაქვს, უпростоრად კითხვა კი არა, თხოვნა მაქვს. მინდა რომ ჩვენი გორის რაიონის სასამართლოს წევრების მიმართ მიაწვდინოთ ლადო ჭანტურიას რაიმენაირად, რომ კორუმპირებული მოსამართლეების მიერ იღუპება ხალხი. მე პირადად ქუჩაში ვარ დარჩენილი. ლოსაბერიძე მოსამართლის მიერ. ძალიან გთხოვთ, მიაქციონ ჩვენ სასამართლოს ყურადღება. დიდი მადლობა. მადლობას გიხდით. დიდი მადლობა. კარგით, დიდი მადლობა. გავაგზავნოთ საუბარი. მე იმ უამრავი თხოვნა პენსიები, რომელიც მართლა თქვენი ის არ არის გადასაწყვეტი. ალბათ არც სასამართლო რეფორმა შედის თქვენს სფეროში, მაგრამ არის ძალიან მჭიდრო კონტაქტები და ალბათ შეგვიძლია დაეხმაროთ. ყოველ შემთხვევაში ხმა მივაწვდინო ნამდვილად შემიძლია. მე გამორჩა და არ გვისაუბრია შენ სამეცნიერო საქმიანობაზე. მე უბრალოდ მართლა მიკვირს როგორ ასწრებ ამდენ რამეს ერთად. ვიცი რომ უნივერსიტეტში ლექციებს კითხულობ. აი ამაზეც რო გითხრა. რუსულს ვუკითხავ უცხოელ სტუდენტებს. ძირითადად თურქები ჩამოდიან საქართველოში. ახლა ამ ბოლო პერიოდში უფრო დიდია დაინტერესება საქართველოსი და რატომღაც არის სწორედ საქართველოში ინტერესი რუსული შესწავლის. ამიტომ დიდი სიამოვნებით აი ამ პრაქტიკას და აგრეთვე ვასწავლი მეტყველების კულტურას ჟურნალისტიკის ფაკულტეტზეც და ეს უნივერსიტეტში. ეს უნივერსიტეტში დიახ. ისე საინტერესოა, არა ქართველი მეტყველების, ქართული მეტყველების კულტურას ასწავლეთ თუ რუსული მეტყველების კულტურა ყველასთვის ერთნაირია და მაინც კულტურა არის, რა ენაზეც არ უნდა იყოს. ძალიან საინტერესოა. და რამდენი საათი გაქვთ თქვა აი ამ ეხლა არის მინიმუმამდე დაყვანილი ჩემი საათების რაოდენობა, იმიტომ რომ ნამდვილად ვეღარ ვასწრებ, მაგრამ ადრე იყო ეს ინტენსიური კურსია და 6-7 საათი მიდის გადაბმულად ეს სწავლება, ენის სწავლება და ძალიან ესეთ ძალისხმევასთან არის დაკავშირებული და 99 წელს დავიცავი დისერტაცია ლიტერატურაში, რუსულ ლიტერატურაში. ამისთვის გერმანიაში ვსწავლობდი და რაღაცა ისეთი იქ მუშაობდი ჯერ ამ სადისერტაციო ნაშრომზე, მე გავაგზავნე უნივერსიტეტში და მე ვფიქრობ რომ ოდესმე ალბათ სულ წუწუნებ ხოლმე რომ აი ამდენი ვიმუშავე, ამდენი გავაკეთე და დღეს ხომ ეს ნამდვილად არავის არ ჭირდება და შეიძლება მაქსიმუმ 5 ლარი მიემატოს საუნივერსიტეტო ხელფას, მაგრამ ეს ყველაფერი ხუმრობით და ყოველ შემთხვევაში დედაჩემის და მამაჩემის ყოველთვის ძალიან დიდი თხოვნა იყო რომ აი ეს დისერტაცია კარგია და გამოგადგება. მე მართალია ვფიქრობ რომ დღესდღეობით ნაკლებად გამომადგა, მაგრამ შეიძლება ოდესმე მოვიდეს ამის დრო და მე ნამდვილად ვერ შევეცილები ჯერჯერობით თუნდაც იმ საათებით იმ ხანდაზმულ პედაგოგებს, რომელთვისაც აი დღესასწაულია უნივერსიტეტში. მობილურზე გვირეკავს, მობილურით გვირეკავს მაყურებელი და ძალიან გთხოვს რომ შემოუშვათ ეთერში. გისმენთ პირდაპირ ეთერში ხართ, ბრძანეთ. საღამომშვიდობისა. ქალბატონო ლალი. მე მიკვირს სულ ქალბატონები რეკავ. კი, და რატომ რეკავ ახლა იცი? აი რამოდენიმე აბონენტის წინ იყო ერთი მამაკაცი, რომელიც სამაჩაბლოსა და აფხაზეთის საკითხს შეეხო. და ქალბატონმა ლალიმ ძალიან კარგად ბრძანა ის კითხვაც და მას შემდეგ ძალიან ბევრს გასცა პასუხი და მე გეთანხმებით, იმდენად რამდენადაც. მე აფხაზეთში დაღუპულის ქვრივი ვარ. ჩემი მეუღლე იბრძოდა როგორც აფხაზეთში, ასევე სამაჩაბლოში და ძალიან ბევრი ახალგაზრდა სიცოცხლე შეეწირა საქართველოს მთლიანობისათვის ძალიან უღელავ მაპატიეთ. და მე ვფიქრობ, რომ აი ესე უნდა მოგვარდეს მშვიდობიანი გზით, თუნდაც იმიტომ, რომ ეს ჯანსაღი თაობა აღარ ჩაიხოცოს და მომავალი ვინც იქნება, აი ესე განაგრძონ ცხოვრება მშვიდობიან საქართველოში, რა თქმა უნდა.
თუ გვერდში დაგვიდგებით და მე ერთი რამეს მინდა ვთქვა, გულის ტკივილით, ძალიან გულის ტკივილით, რომ აფხაზეთში დაღუპულის ობლები და ოჯახი არავის არ ახსოვს, რაოდენ სამწუხაროდ არ უნდა იყოს. მე პედაგოგი ვარ და ძალიან გული მტკივა და მე ვცდილობ, რომ მოგვბადოთ თქვენ და თქვენნაირი გავხდეთ თუ შევძლებ. ძალიან მიყვარს. დიდი მადლობა და მე აქვე თუ შეიძლება ლალი აი ამ ასე ვთქვათ გულის ტკივილს დაუბრუნდები და კითხვაც აქედან გამომდინარე იქნება. მართლაც არაერთი ადამიანი ჩემთანაც მოსულა და უთქვიათ, რომ აი ხელისუფლებისგან მიტოვებული არიან იგივე ის ქვრივობლები, რომლებსაც მარჩენალი დაეუპათ საქართველოს ტერიტორიული მთლიანობისათვის ბრძოლაში და შენ ამ შემთხვევაში როგორც ხელისუფლების წარმომადგენელს აი ის იმიჯი აი ესე მოგმართა თქვა თქვენ სამინისტრო ან სხვა სტრუქტურების სახელმწიფო თუ იწყებენ ზრუნვას აი ამ ადამიანების ასე ვთქვათ ელემენტარული პირობების შექმნის. რა არის გოგა მე როდესაც მივედი და ვიკითხე ჩვენი ბიუჯეტი რის საშუალებას იძლევა აღმოჩნდა რომ პრაქტიკულად არაფრის. იმისაც კი არა რომ თქვათ აი დაფინანსდეს თუნდაც ყინვალში ჩასვლა ან თუნდაც ტელეფონით ლაპარაკი და იმდენად მწირია ეს ბიუჯეტი რომ ფაქტურად ვერაფერს ვერ აფინანსებს და ჩემთან დღის განმავლობაში მოდის 5-10 ესეთი ადამიანი რომელსაც ტკივილად აქვს მაგრამ ერთია რომ გეღუპება შვილი და მეორეა მისი ხსოვნაც რომ იღუპება ამაზე დიდი ტკივილი არ არსებობს და ჩვენ ვერაფერს რეალურად ვერ ვშველით. იმიტომ ვამბობ, რომ მე ძალიან შორს ვარ იმ აზრისგან, რომ ჩვენ ისე მალე ავშენდებით და ისე მალე ჩამოვყალიბდებით ქვეყანაც ყველას მიეძღვება თავისი, ამიტომ ვამბობ, რომ კიდევ ერთი თაობის დაკარგვა არ შეიძლება. ეხლა ალბათ ურშებაც ყველა გავიდა სასაფლაოზე და როდესაც მე პანთეონში მივედი საბურთალოზე, ყოველ მისვლაზე ერთ და იგივე განცდა მაქვს, რომ აი ამდენი ადამიანი, ამდენი ახალგაზრდა, ამდენი მამა დღეს ცოცხალი აღარ არის, ამდენი შვილი და ამდენი ძმა და ამის დაკარგვა არ შეიძლება. მე ვფიქრობ, მომავალი პარლამენტი მაინც მიიღებს აი ყურად აი აქ რაც ითქვა და რა აზრიც გამოითქვა და მე იმის იმედსაც ვიტოვებ, რომ გაცილებით უფრო ახალგაზრდები მოვლენ მომავალ პარლამენტში, ვინც ცოტა სხვანაირად შეხედავს ამ პრობლემას და გაცილებით უფრო მეტი საჭირო ნაბიჯი გადაითმოვა და სამინისტრო არ უნდა იყოს ხელგაწმული მდგომარეობაში. არც ერთი სამინისტრო, მე მარტო ჩვენ სამინისტროზე არ მაქვს ლაპარაკი. საერთოდ რომ თუნდაც აი ესე დახმარების სახით შეიძლებაოდეს რაღაცის გაყება. გასაგებ, დავუბრუნდეთ ისე ცხინვალის თემას, აი ამ კონფლიქტის თემას და მე მაინტერესებს აი შენი პირადი ასე ვთქვათ კონტაქტები იგივე იქაური ხელისუფლების წარმომადგენლებთან. რამდენად მოქმედებს ის რომ ხალი ხარ და ვთქვათ აი თუ გიჭირავს კოზირი აი ამითი თუნდაც აი ესე რო ვთქვათ. ახლა როგორ ვთქვა, ძალიან უხერხული ამაზე ლაპარაკი, იმით მიჭირავს კოზი რომ ხალი ვარ თუ იმით რომ პიროვნება ვარ. მე მთელი ცხოვრება დაბადებიდან მინდოდა ეს იმიჯი გადამელახა რომ მხოლოდ ხალი ვარ და ვარ პიროვნება და შეიძლება სწორედ ამიტომ დაგროვდა. ხალო და უკვე კოზირია. რა თქმა უნდა კოზირია, ოღონდ ეს ისევეა იარაღი ხელში როგორც შეგიძლია შენ იცით არსებობს ინდური მითი რომელმაც ხალს მიცა სილამაზე და გარეგნობა და ნაწილი ქალების დაიღუპა და ნაწილი გადარჩა და აი როგორც იარაღი ხელში ისე ეძებდა. შენ შეგიძლია ეს გარეგნობა გამოიყენო როგორც გინდა ისე და მე ვთვლი ხა ის მომენტი, როდესაც ქალი საუბრობს, მაინც ნაკლებია აგრესია. მე არ შემიძლია ქალის როლი არ აღნიშნო ამ კონფლიქტებში. ქალი დედა გენეტიურად და გენეტიურად უფრო მძაფრად გრძნობს საშიშროებას. ამიტომ ეს გენეტიურად უფრო ფიქრობს ახლა შენთან ძალიან დიდი ბოდიში გოგა, მაგრამ მე ყოველთვის ვფიქრობდი რომ ქალს უფრო აქ ემოციაზე აწყობილი არ არის. მე რითით ქალი უფრო ძლიერია. სამხრეთელი ქალი მით უმეტეს ძლიერია. მამაკაცმა ერთხელ თუ იტირა, მისი გული მთელი ცხოვრება გადახილი იქნება. ქალისთვის ეს ცრემლები უკვე ჩვეულია. ამიტომ შეიძლება მან ესეც თუნდაც ფარად იხმაროს. არის ძალიან ბევრი მომენტი, როდესაც არსებობს ესეთი ლეგენდასავით რომ ვენერა მილოსელს, როდესაც ხელები ქონდა, ცალხელში ეჭირა ფარი, რომელშიც როგორც ცარკეში ისე იყურებოდა. ანუ ის ამ გარეგნობას ხან თავის გარეგნობით ტკბებოდა და ხან როგორც ფარს ისე იყენებდა. ამ შემთხვევით რა თქმა უნდა მე კმაყოფილი ვარ რომ ჩემი ფაქტორია, იმიტომ რომ თუნდაც ამ შერეულ საკონტროლო კომისიებზე რომ გადავხედავ და ამ ბოლო დროს ძალიან ხშირად არის ესეთი სურათი რომ გენერლები, სამხედროები, მამაკაცები და მხოლოდ მე ვარ, მე ვფიქრობ რომ არანაირად დაკნინებული ჩემი პოზიცია არ არის არამც პირიქით
რაღაც მომენტში უფრო ითვალისწინებენ, მე ხალი რაღაცებს ისედაც გრძნობს ემოციურად და ამას აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა. დიდი მადლობა, საინტერესო პასუხი. კიდევ ერთი ზარი. მე ვფიქრობ, რომ დღეს მართლა სარეკორდოა ზარების რაოდენობა და მეც ვაკმაყოფილებ იმ ინტერესს, რაც არის. კარგით, გისმენთ პირდაპირ ეთერში ხართ. ალო? დიახ. გამარჯობათ. მოგესალმებით. შეკითხვა მაქვს ქალბატონ ლალისაც შეიძლება. ალო? დიახ, გისმენთ. ქალბატონო ლალი, ისეთი მტკივნეულ საკითხებზე ლაპარაკობთ ეხლა, რომ შეიძლება სასაცილოთაც მოგეჩვენოს ჩემი შეკითხვა. შეკითხვა კი ასეთია. ვარ ისა რეაბილიტირებულის ოჯახის წევრი. გესმით ხომ ჩემი? ხო, რამდენი ხანი რაღაცა საკითხი წამოიჭრა, რომ ვითომ უნდა დანიშნოდათ პენსია ასეთი ოჯახის წევრებს. ასეთი ოჯახის წევრებიდან ძალიან ცოტაა ალბათ შემორჩენილები იმ ავად სახსენებელი 37 წლები იყო 38 და ნუ თუ როდისმე განხორციელდება ეგა რომ მართლა დაინიშნოთ ამ ხალხს პენსია კიდევ და ანუ როდის რა იქნება თუ საქმის კურსში ხართ და თუ გიპასუხებთ ამაზე ისინი გთხოვენ ინფორმაციას. ამ შემთხვევაში როგორც ყოფილმა ჟურნალისტმა შეიძლება ისე მიაწოდო ინფორმაცია, თუ გაქვს ინფორმაცია, რა თქმა უნდა. იყო საუბარი ეს გამიგია. როდის და რა ეს უფრო რიტორიკული კითხვასავით ჟღერს, ამიტომ არაფერი არ მომხდარა და ეს ის თაობა რომელიც მიდის და ძალიან მძიმეა ამის საქმე, იმიტომ რომ ესეთი ტკივილი, რაც ეს წლები იყო მთელი საბჭოთა კავშირის ისტორიაში ძნელად მოიძებნება და სიმართლე გითხრათ ამ ბოლო პერიოდში მე უბრალოდ ამ პრობლემით დაკავებული არ ვიყავი და ამიტომ ვერ გაგცემთ პასუხს, მაგრამ მივესალმები, რაც კი დადებითი გაკეთდება. კი ბატონო. მე ერთი თხოვნა გადმოვცეს ახლა ჩვენმა რეჟისორმა მითხრა დევნილი საზოგადოების ერთი ნაწილი ახლა დაურეკიათ სტუდიაში, ისინი ვერ მოხვდნენ პირდაპირ ეთერში, ტრევან გათიშულა ტელეფონი. და აქვს ესეთი თხოვნა, იქნებ მისცეთ თქვენ პირდაპირ ეთერში სამინისტროს მისამართი და ტელეფონის ნომერი, რაც შეიძლება რომ მოგაკითხონ და დაგიკავშირდეთ, იქნება ამან გაიჟღეროს ჩვენთან ეთერში. კი ბატონო, ჩვენი სამინისტრო არის ლეონიძეს 2 ნომერში, ეს არის მერიის გვერდზე შენობა და ტელეფონი არის 92 31 50. გავიმეოროთ ერთხელ 92 31 50 ლეონიძის 2 ნომერში და ნებისმიერ დროს შეგიძლიათ მოგბრძანდეთ დილიდან 6 საათამდე ნამდვილად შეგიძლიათ თუ დარეკავთ უკეთესი იქნება და გავისაუბროთ მე აუცილებლად შეგხვდებით და რა კითხვასაც დღეს ვერ გავეცი პასუხი აუცილებლად გაგცემთ პასუხს ამ კითხვებზე. და ბოლოს სულ რაღაც 7-8 წუთი გვაქვს ეთერში. მაინტერესებს უახლოესი შერეული საკონტროლო კომისიის ხდომა, როგორც ცნობილია, გადაიდო, გორში უნდა ჩატარებულიყო და როგორც მითხრეს, მე რუსული მხარის მოთხოვნით გადაიდო. რა საკითხები იქნება თუ გაქვს ინფორმაცია, როგორც ვიცი, სამართალდამცავთა ერთობლივ საქმიანობაზე იქნება ძირითადად. არა მხოლოდ სამართალდამცავი, არამედ აი ამ ფულზეც არის ლაპარაკი 2,5 მილიონ ევროზე. მე ვფიქრობ, ამის ათვისება აუცილებელია და გადადება ამაზე შაყირიც იყო, რომ აი დოლარის და ევროს თამარს ხომ არ ვუყურებთ და აი ამ კურსის გაზრდას ეს არის დიახ გამოყოფილი ეს თანხა და რეალურად არსებობს ეს თანხა და მე სიმართლე გითხრათ არ მესმის რატომ არ ხდება ესეთი პროგრამის შემუშავება და აი ამ ფულის ათვისება, იმიტომ რომ ძალიან იშვიათად არის, როდესაც ფული დევს და აუთვისებელია ეს ფული და ამიტომ მაგრამ ეს ფული უნდა აითვისოს ორივე მხარემ ერთნაირად, ზუსტად და ერთნაირი წინადადებები უნდა შემუშავდეს და რაც უფრო მალე მოხდება, მე ვფიქრობ მით უმეტეს ეს რეგიონიც ამოისოს. და ნაბძოროების დამტკიცების საკითხიც უნდა გავიდეს როგორც. ხო, წინა შერეულ საკონტროლო კომისიაზე გახსოვთ ალბათ ნაბძორებთან დაკავშირებით რა მომენტიც იყო, ჩვენ არ ვიზიარებდით მისი მუშაობის სტილს და ასე ვთქვათ, არ ვეთანხმებოდით და სხვათა შორის რუსულმა მხარემ მთლიანად დაგვიჭირა მხარი და ახლა ვნახოთ შემდეგ საკონტროლო კომისია, ვთქვათ, რა გადაწყდება. ბოლოზარი შემოუშვათ, მოდი ძალიან ხსმაყურებელი. ბოლოზარი ჩვენთან პირდაპირ ეთერში გისმენთ. ძალიან მოკლედ თუ შეიძლება კითხვა. ძალიან ღელავდა. ნუ ღელავთ, დაწყნარით ქალბატონო, ძალიან თავისუფლად დასვით კითხვა, აი როგორც პირადად საუბრობთ ისე გითხრათ. მიუხედავად იმისა, რომ თანაჩაბლოს შემწირე შვილი. დიახ. მაგრამ მინდა რომ ეს ოსის დედებიც და ქართველი დედებიც დაფიქრდნენ. იმაზე რომ ჩვენ მომავალ ახალგაზრდობა შვილიშვილს და შვილთაშვილს მაინც კონდეს ერთი აი რო იყიან ერთიანი საქართველო და ასე არ იყოს გასაცმართებული. მაპატიეთ ძალიან ღელავდა. აი მე მაინტერესებს ლალი აი ამ საუბრიდან გამომდინარე.
ვიცი რომ ხვდები ოს დედებს და ეს ამ ქალბატონებთან გააქვს ურთიერთობა, აი მათში როგორი განწყობა. იგივე განცდა და მე ვერ აგიხსნით როგორ მადლობელი ვარ, რომ დღეს აქ ვარ და ვისმენ აი ამ თქვენ გულის ტკივილს, იმიტომ რომ ძალიან ძნელია, როდესაც ამბობ, რომ მოდი დავივიწყოთ და ეს დედები არსებობენ და ასეთი ტკივილი აქვს და მე მიხარია ქალბატონებო თქვენ აგრესიული ზარი არ დარეკეთ და არ იყო აგრესიული ზარი, იმიტომ რომ ძალიან რთულია აი მიჭმავა ამ პრობლემს კი არა პირიქით, ყოველთვის უნდა გვახსოვდეს და რამდენად აი როგორ ეგოიზმი არ არსებობს ამ ქალბატონებში, რომლებიც მომავალ თაობაზე ფიქრობენ სწორედ და არა ეს გულჩათხებულად მხოლოდ თავის ოჯახურ პრობლემაზე. და ბოლოს მე ვიცი რომ ოსური მხარე ძალიან კატეგორიულად აყენებს ბლოკსაგუშაგოების გაყვანის საკითხს. ვიცი რომ ქართული მხარე არ ეთანხმება აი ამ საკითხში თუ არ რაღაც აი ქართული მხარე თუ ერთმანეთში თუ შეთანხმდით რა პოზიცია დაფიქსირდება მაისის სხდომაზე. ჯერჯერობით არ არის გადაწყვეტილი ეს მომენტი, ეს ბლოკპოსტები ნამდვილად ცოტა გამაღიზიანებულად არის ნამდვილად. აქ ლაპარაკი იმაზე არის, არა, იცით, რამდენადაც საოცარი არ უნდა იყოს, საერთოდ კონტრაბანდას ვინც ეწევა და საერთოდ ეს არალეგალური ჯგუფები უფრო კარგად ურთიერთობენ ერთმანეთთან, ვიდრე ის მხარეები, რომლებიც კონფლიქტი უნდა გადაწყვიტონ. ძალიან შეხმატკივრებულად არიან მაგალითად ესეთი ელემენტები კრიმინალურიც და ხო შავი სამყაროც და სწორედ ამაზე იყო ლაპარაკი ოსური მხრიდანაც, რომ ეს ბლოკპოსტები ეხმარებათ მათ და არა პირიქით. და მე ვფიქრობ, რომ მოიძებნება რაღაცა რეალური და ისეთ გამოსავალი ყველაფერი ამ სიტუაციიდან და არა მხოლოდ ამ საკითხთან დაკავშირებით. მე ოპტიმისტი ვარ საერთოდ ნატურით. და ბოლოს ქალბატონი სულ რაღაც 3-4 წუთი გვაქვს ეთერში, მე ამ დროს გითმობთ იმისთვის, რომ მიმართოთ გორის, ქარელის, ხაშურის, კასპის, ცხინვალის და დიდი და პატარა ლიახვის ხეობის მოსახლეობას და ერთგვარი რეზიუმე გავაკეთოთ ჩვენი ასე ვთქვათ გადაცემისა. საკმაოდ ბევრი ზარი იყო და რას ეტყოდი ამ ხალხს? ვიცით რომ ძალიან მძიმე წელია იმ გაგებით, რომ ვთქვათ არჩევნები მოდის და არჩევანია ბოლოს და ბოლოს გასაკეთებელი. თქვენი მიმართვა მოსახლეობისა. ეცით რა არის, პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა ამდენი ზარისთვის, ესეთი ყურადღებისთვის, ის რომ დღეს მე ვფიქრობ, ქართული საზოგადოება იმდენად დაიღალა ზედმეტი პოლიტიზირებისგან და აი ამ ძიმე სიტუაციისგან და მე ვფიქრობ, მე მინდა მივცე იმედი, რომ მე ძალიან ბევრ ადამიანს ვიცნობ, რომლებიც ალბათ მომავალ პარლამენტშიც იქნებიან. ეს არის ახალგაზრდა თაობა, ეს არის ჩვენი თაობის წარმომადგენლები, ჩვენზე ცოტა უფროსები, ცოტა უმცროსები. იცით, ყოველ შემთხვევაში ეს ის ხალხია, რომელსაც არ უნდა ომი, არ უნდა ჩაებას და გააგრძელოს ის რაღაცა ცუდი, რაც იყო და პირიქით შემწყნარებლობისკენ მოუწოდებს და რაც უფრო მეტი იქნება ესეთი გაწონასწორებული ნაბიჯები, რაც უფრო მეტი სითბო იქნება, მე ვფიქრობ, ყველა ამოისუნთქებს, მით უმეტეს ისეთი არაჩვეულებრივი მხარე, როგორც შიდა ქართლია, მე დედა მყავს ქართლელი, ასე რომ ჩემთვის ძალიან ძვირფასია ეს მხარე და ძალიან მიყვარხართ, ძალიან დიდი მადლობა აი დღევანდელი ესეთი არაჩვეულებრივი ეთერისთვის და მადლობის და მე იმედი მაქვს, რომ როცა მოგიწევთ, ალბათ კიდევ ჩემ. ძალიან დიდი სიამოვნებით, ძალიან დიდი მადლობა. დიდი მადლობა თქვენ, დიდი მადლობა ტელემაყურებელს, რომელმაც დღეს დარეკა. მე შეგახსენებთ, რომ ჩვენ პირდაპირ ეთერში მაუწყებლობდით, ეთერში იყო გადაცემა რეგიონის სტუმარი და ჩვენ მოგეხსენებათ სამშაბათს კვლავ შევხვდებით ერთმანეთს და ჯერჯერობით ნამდვილად ვერ გეტყვით ვინ იქნება ჩვენი სტუმარი, მაგრამ ჩვენ აუცილებლად შევხვდებით ერთი კვირით გემშვიდობებით. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ ყურადღებისთვის. ყველა დღესასწაულს კიდევ ერთხელ გილოცავთ. ახლა კი გემშვიდობებით, კარგად გასამდებით. მადლობთ ყურადღებისთვის.